ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია სახელმწიფო აუდიტის სამსახურს საარჩევნო სუბიექტების პოლიტიკური რეკლამების შესახებ ახალი ბრძანების გაუქმებისკენ მოუწოდებს. როგორც საიას განცხადებაშია ნათქვამი, 6 აგვისტოს ბრძანება კანონით დადგენილ ჩარჩოებს ცდება, რადგან აღნიშნული უწყების კომპეტენციას არ მიეკუთვნება განსაზღვრო საარჩევნო სუბიექტების მიერ მედიასთან რეკლამის განთავსების მიზნით გარიგებაში შესვლის წესი, ანგარიშორების სახე და გადახდილი თანხის მოცულობა. ამასთანავე ახალგაზრდა იურისტები ხაზს უსვამენ იმ გარემოებას, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახურს არ წარმოუდგენია კონკრეტული დასაბუთება, თუ რატომ გახდა აუცილებელი აღნიშნული წესების შემოღება და რა კონკრეტულ მიზნებს ემსახურება. ახლა უკვე გამოდის, რომ ორმაგი ანგარიშგება უწევთ მათ და უნდა ანგარიშვალდებულები არიან როგორც კომისიის, ასევე სახელმწიფო აუდიტის სამსახურის წინაშე. მაშინ როდესაც მედია ისედაც საარჩევნო პერიოდში და ოფიციალურ წინასაარჩევნო პერიოდში ისედაც არიან დაძაბულ რეჟიმში მუშაობს, ეს შეიძლება იყოს და აუცილებლად იქნება დამატებითი ტვირთი ამ პირობის დარღვევა შემდეგ იწვევს სანქციებს და შეიძლება რომ სანქციებიც დაეკისროთ მედია ორგანიზაციებს.